სალამი ყველას. კეთილი იყოს თქვენი დაბრუნება ბაზმანის არხზე. მეგობრებო, გრძელდება ჩვენი ბიერთი დონის ვიდეო გაკვეთილები და როგორც ხედავთ, მასალა ნელ-ნელა რთულდება, ასე რომ მაქსიმალურად ყურადღებით იყავით ყოველი ახალი ვიდეო გაკვეთილის ყურებისას. Ჩვენი დღევანდელი ვიდეოს მთავარი თემა იქნება ი ფუტურო ანტერიორე. Რა თქმა უნდა, გავავა, ასე ვთქვათ, ვისწავლეთ როგორი წარმოება, რა შემთხვევაში გამოიყენება და ვიდეოს ბოლოს თქვენ ნახავთ ასევე ორ ფრაზას, რომელზეც პასუხს დაველოდები ვიდეოს ქვეშ კომენტარებში. როგორც იცით, მე რა თქმა უნდა შემდეგ ნახავ ამ პასუხებს და თუ რამე შეცდომა იქნება იქვე შევასწორებ. Მოკლედ, დრო აღარ დავკარგოთ და გადავიდეთ პირდაპირ ახსნაზე. პირველ რიგში გეტყვით, როგორ იწარმოება ფუტურო ანტერიორე და შემდეგ გადავიდეთ უკვე იმ შემთხვევებზე, როცა გამოიყენება. Მოკლედ, ფუტურო ანტერიორე რომ ვაწარმოოთ სწორად, აუცილებელია ზმნა ესერე ან ავერე ვაუღლოთ მომავალ დროში, რა თქმა უნდა პირის ნაცვალსახელის მიხედვით და დავუმატოთ ზმნის წარსული ფორმა. ცოტა უცნაური დრო, იმიტომ რომ თითქოს მომავალს ვუმატებთ წარსულს. მაგრამ ნუ ესეთი წესია იტალიურში, როდესაც გადავალთ მაგალითებზე უფრო კარგად მივხვდებით, რატო თქვით, რატო განვიხილე ეს თემა აი სწორედ ასე. მოკლედ, ჯერ ნახოთ რამდენიმე მაგალითი, რომ უბრალოდ აღიხსნათ, როგორ ვაწარმოოთ, როგორ ჩავსვით მომავალში ესერე ავერე და როგორ დავუმატეთ წარსული დრო. Io sarò andato. Tu sarai andato. Lui sarà andato. Noi saremo andati, voi sarete andati, loro saranno andati. Როგორც ხედავთ, დაბოლოებები შეიძლება შეიცვალოს, იმიტომ რომ შეიძლება ორივე ქალბო ქალისა უბრალოდ მოკლედ ერთმანეთთან და ერთი დავამთავროთ ფრაზა saremo andate ამ შემთხვევაში, ასე რომ ამიტომ გამოყავი დაბოლოებები და მიაქციეთ ყურადღება. Როგორც ხედავთ, მოკლედ პირველი ფრაზა, პირველი ნაწილი არის მომავალი დროს ფორმა, ანუ ზმნა ესერე ჩავსვით მომავალ დროში და მეორე ნაწილი არის წარსულის ფორმა. კიდევ სხვა ზმნაზე გავაკეთოთ წარმოება. Io sarò uscito, tu sarai uscito, lui sarà uscito. Noi saremo usciti, voi sarete usciti, loro saranno usciti. Akat essere va ugleta da omatet ushires tsarsuli forma. Akhla averezi gavaketot kidev ori magaliti. Io avrò finito. Tu avrai finito. Lui avrà finito. Noi avremo finito, voi avrete finito, loro avranno finito. Kidev erti gavaketot averezi. Io avrò deciso, tu avrai deciso, lui avrà deciso. Noi avremo deciso, voi avrete deciso, loro avranno deciso. ესა შეიძლება წარმოებას, ანუ ფორმულა განვიხილეთ. ესერე ან ავერე უნდა ვაუღოთ მომავალ დროში და უნდა დავუმატოთ შემდეგ ზმნის წარსული ფორმა. რა შეიძლება გამოყენებას? ძირითადად ფუტურო ანტერიორეს ვიყენებთ ორ შემთხვევაში. Პირველი გამოყენება შემდეგია. როდესაც საუბრობთ ისეთ მოქმედებებზე, რომელიც მომავლის რაღაც მომენტში დასრულებული იქნება, გამოვიყენებთ ფუტურო ანტერიორეს. კონკრეტულად მაგალითებით უფრო მივხვდებით და გადავიდეთ პირდაპირ მაგალითებზე. Lunedì alle 5 sarò partito. Lunedì alle 5 sarò partito. ორშაბათს 5 საათზე უკვე გამგზავრებული ვიქნები, უკვე წასული ვიქნები. როგორც ხედავთ, ზოგადად მოქმედება მომავალში მოხდება, იმიტომ რომ საუბრობთ ორშაბათ დღეზე 5 საათზე. მაგრამ ეს კონკრეტული მოქმედება, რასაც გულისხმობ, უკვე დასრულებული იქნება, ანუ მე უკვე წასული ვიქნები. და შესაბამისად გამოვიყენებ ფუტურო ანტერიორე. კიდევ სხვა მაგალითი გავაკეთოთ. Domani a quest'ora avrò già finito l'esame. Domani a quest'ora avrò già finito l'esame. Qual am saatze dakhlovit anu am droisatvis uqe dasrulebuli mekneba gamotsda. Am shemtkhovashi qualindel dghezia saubari momavalze, tumtsa es konkretuli mokmedeba rasats gamotsdis chabareba kvia uqe dasrulebuli ikneba. Kidev erti magaliti gavaketot pirveli gamoqenebis. Non posso incontrarti dopodomani perché sarò già tornata a Milano. Non posso incontrarti dopodomani perché sarò già tornata a Milano. Ვერ შეგხვდები ზეგ, იმიტომ რომ უკვე გამგზავრებული ვიქნები, ანუ უკვე წასული ვიქნები მილანში, დაბრუნებული.
როგორც ხედავთ, ეს იცი, ანუ მომავალ დროზეა საუბარი, ზეგ, ანუ რამდენიმე დღის, ორი დღის შემდეგ მე აქვე აღარ ვიქნები და ამ დროისათვის უკვე გამგზავრებული ვიქნები, დაბრუნებული ვიქნები მილანში. ვიმეორებ, ანუ პირველი გამოყენება იყო ისეთ მოქმედებებთან, რომლებიც დასრულდება მომავალში და ჩვენ ვიცით, რომ რაღაც მომავლის კონკრეტულ პერიოდში ეს მოქმედება უკვე იქნება დასრულებული. Ახლა კი შეგვიძლია გადავიდეთ მეორე გამოყენებაზე, ფუტურო ანტერიორეს, მეგობრებო, ასევე იყენებენ ჩვენი ვარაუდის გამოსახატავად. აი მაგალითად, რო ფიქრობ, რომ ესე იგი ესე იქნებოდა. მაგალითებზე გადავლეთ, რომ უკეთესად მივხვდეთ. Sono preoccupata per Sara. Non ti preoccupare, avrà spento il cellulare, è per questo che non ti risponde. Fime ore. Sono preoccupata per Sara. Nerviulob Sarase. Non ti preoccupare, avrà spento il cellulare, è per questo che non ti risponde. Nui nerviuleb, ari nerviulo, albat telefoni gamorto da amito Mark Pasuhobs. ამ შემთხვევაშიც არის ჩემი ვარაუდი. ანუ ჩემი აზრით ალბათ ტელეფონს გამორთავდა და ეს არის იმის მიზეზი, რომ შენ ახლა არ გპასუხობს. შეგვიძლია ასე თქვა, ალბათ თქვენ დაგებადებათ კითხო, ფორსე თუ შეგვიძლია გამოვიყენოთ. შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ ფორსეც, მაგრამ ფორსეს შემთხვევაში ფორსე ასპენტო ტელეფონო შეგვიძლია ჩვეულებრივი წარსული დრო გამოვიყენოთ, მაგრამ თუ ესე ვიტყვით ფუტურო ანტერიორში, ჯერ ესეთი რო ფრაზა უფრო ზუსტი იქნება გრამატიკულად, უფრო ლამაზიც იქნება და თქვენი იტალიურის დონეც უფრო სხვა იქნება და ანუ რაღაცნაირად მარტივი სიტყვებით არ გამოხვალთ, რომ მიახვედროთ ადამიანს. დაიმახსოვრეთ ესიც მოკლედ, მეგობრებო. Გადავიდეთ კიდევ სხვა მაგალითზე, რომ უკეთესად გავიგოთ. Non trovo la mia borsa. L'avrai lasciata al supermercato. Non trovo la mia borsa. Ver polov ჩემს ჩანთას. L'avrai lasciata al supermercato. Albat supermarketში დატოვე. ამ შემთხვევაში შეგვეძლო გვეთქვა, რომ forse hai lasciato al supermercato. შეიძლება და ასე, მაგრამ l'avrai lasciato al supermercato და მეთანხმებით რომ უფრო ლამაზად დაჭხერს და უფრო სხვა დონის იტალიურია. ასე რომ ეს არის გამოყენება. კიდევ ერთი მაგალითი გავაკეთოთ. Giuseppe mi ha chiesto scusa. Giuseppe mi ha chiesto scusa. Avrà capito che ha sbagliato. Avrà capito che ha sbagliato. Giuseppe un po' di scimo mi chada. Albat მიხვდა რომ შეეშალა. Акაც ისევ ვიმეორებ, შეგვიძლია გვეთქვა forse ha capito che ha sbagliato, არ იქნებოდა შეცდომა, მაგრამ ასეთი ფორმით ფუტურო ანტერიორში უფრო ლამაზია ფრაზა და უფრო მაღალი დონის იტალიურია. Avrà capito, albat გაიგებდა რომ ცუდად მოიქცა და შეეშალა. და ბოლო მაგალითი გავაკეთოთ მეორე გამოყენებაზე. Secondo me Sara avrà deciso cosa fare. Secondo me Sara avrà deciso cosa fare. Ჩემი აზრით Sara-ს უკვე გადაწყვეტილი ექნება რა გააკეთოს. ანუ ჩემი ვარაუდია ეს, რომ ალბათ უკვე გადაწყვეტილი აქვს უკვე რა გააკეთოს. მეგობრებო, ეს რაც შეეხება ახსნას, სულ ეს იყო. შეიძლება თავიდან ვთქვათ, მოგეჩვენოთ ეს დრო და მესმის თქვენი, მაგრამ დამიჯერეთ, რაც უფრო გავადრო და თქვენ თვითონ როგორც კი დაიწყებთ ამ დროის გამოყენებას, უფრო და უფრო გამარტივდება. ახლა თქვენ ეკრანზე ნახავთ ორ ფრაზას, დააკვირდით. როგორც უკვე გითხარით, ველოდები თქვენს პასუხებს YouTube-ზე ამ ვიდეოს ქვეშ კომენტარებში, აუცილებლად გადავხედავ კომენტარებს და თუ რამე შეცდომა იქნება, აუცილებლად გიპასუხებთ. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც უყურა ამ ვიდეოს, ვინც ბაზმანის არს უყურებს სხვა ქვეყნებიდან, არა იტალიიდან და საქართველოდან, მათთვის კარგი ამბავი მაქვს. თუ თქვენ გსურთ, რომ შეიძინოთ ჩემი წიგნი, რომელიც მოიცავს A1, A2 დონის იტალიური ენის გრამატიკას, იცოდეთ, რომ წიგნი გაყიდვაშია Amazon-ზეც. თუ შეხვალთ Amazon-ზე და ჩაწერთ ბაზმანის, ამოაგდებს ჩემ წიგნს და მოკლედ შეგეძლებათ წიგნის ელექტრო ვერსიის შეძენა. მე ახლა ამ ვიდეოს აღწერაში ჩავამატებ კიდევ ლინკსაც და შეგეძლებათ პირდაპირ ლინკს დააკლიკოთ და პირდაპირ გადახვალთ ლინკზე, სადაც ნახავთ ჩემ წიგნს. მოკლედ, ძალიან დიდი მადლობა ყველა ყურადღებისთვის. ნოი, შევიდეთ უნდელ პროსიმო ვიდეო. ჩაო.